თბილისის საქალაქო სასამართლომ გლობალ კონტაქტ კონსალტინგის 5000 ლარით დაჯარიმების საკითხი მხარეების დაუსწრებლად ძალაში დატოვა. საქმე ეხება მარეგულირებელი კომისიის მიერ შედგენილ სამართალდარღვევის ოქმს, სადაც აღნიშნულია, რომ კომპანიას სიხშირულ ზონაში გარკვეული გადაცდენები ჰქონდა. სასამართლო პროცესის წარმოებისას კომპანიის ადვოკატებმა შუამდგომლობა სიხშირეების კიდევ ერთხელ გადამოწმების მოთხოვნით დააყენეს, თუმცა მოსამართლემ ის არ დააკმაყოფილა. გლობალ TV-ს წარმომადგენლები გადაწყვეტილებას უკანონოს უწოდებენ და საქმის სააპელაციო სასამართლოში გასაჩივრებას აპირებენ. გლობალ TV-სთვის თანადგომის ნიშნად სასამართლოსთან დღეს სოლიდარობა მედიის თავისუფლებისთვის წევრებით შეიკრიბნენ. ძალაში დატოვა მარეგულირებელი კომისიის გადაწყვეტილება. რაც შევთვლით, რომ კანონის გვერდის დავა იყო, დაიღვა ადმინისტრაციული საპროცესო და ადმინისტრაციული ზოგადი ადმინისტრაციული კოდექსი, აგრეთვე მარეგულირებელი წესები, მარეგულირებელი კომისიის შესახებ კანონი. და ისეთ გადაწყვეტილება, რომელიც ჩვენ კომპანიასთან არ დაკავშირებული, არის მიმართული მსაგებრო ჩვენ ბაზრიდან გამოგდებნო. ჩვენ შეგვიშალონ ხელი. ეს არის რეალურად, ქვია, სასათბურე სიტუაციის შექმნა ჩვენი კონკურენტი კომპანიებისათვის და პირველ რიგში ისეთი კომპანიის როგორც არის ბლექსისათვის.